9 აპრილის ტრაგედიიდან 36 და საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღდგენიდან 34 წლის დავე გვიან ღამით დამოუკიდებლობის სკვერში აღნიშნეს რუსთავში. საქართველოს დროშის ფერებით განათდა და სიმბოლურად ცოცხალი ტიტებით მოერთო დამოუკიდებლობის სკვერში 9 აპრილის მემორიალი. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა რუსთაველ სტუდენტებთან ერთად მიაგეს პატივი დაღუპულთა ხსოვნას. თითოეულ ქართველს ახსოვს 1989 წლის 9 აპრილი, რომელიც ჩაიწერა ერთ-ერთ ყველაზე ტრაგიკულ თარიღად და ამავდროულად 89 წლის 9 აპრილიდან ორ წელიწადში 9 აპრილს გამოცხადდა სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და ჩვენთვის ორმაგ ემოციას ატარებს და ტრადიციულად ამ დღეს 9 აპრილს, 9 აპრილის მემორიალთან პატივი მივაგეთ ჩვენს გმირებს. დღეს მეგობრებთან ერთად შევიკრიბეთ 9 აპრილის მემორიალთან, რათა პატივი მივაგოთ 9 აპრილის დაღუპულ გმირებს და ეს დღე მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ 9 აპრილის შემდეგ, ორი წლის შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობა აღდგა.